იყენებს თუ არა პარლამენტის თავმჯდომარე წინა საარჩევნო კამპანიისთვის ადმინისტრაციულ რესურს. დავით ბაქრაძე დღეს ვერტმფრენი დედოფლის ღაროს ეწვია. მისი ვერტმფრენის პორტულ მოედანზე დაჯდა, სადაც პარლამენტის თავმჯდომარეს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და ნაციონალური მოძრაობის დედოფლის ღაროს მაჟორიტარობის კანდიდატის სპორტსმენი ზაზა კედელაშვილი დახვდნენ. ბაქრაძე აცხადებს, რომ რეგიონს ეს პარლამენტის თავმჯდომარის რანგში არ წვევია, თუმცა აღსანიშნავია, რომ დედოფლის ღაროში მის ვოიერს პარლამენტის ფოტოგრაფი იღებდა. იყენებს თუ არა ნაციონალური მოძრაობა ადმინისტრაციულ რესურსს წინა საარჩევნოდ, ამის გარკვევას დღეს ჩვენი კორესპონდენტი მადონა ბატიაშვილი ცდილობდა ისახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთობა დედოფლის ღაროდან. მადონა, გამარჯობა. მოგესალმები სოფო, მე ახლა ვიმყოფები დედოფლის ღაროში, სადაც დღეს პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე იმყოფებოდა. დავით ბაქრაძე დედოფლის ღაროში დღეს ვეთფრენი ჩამოვიდა. მისი ვეთფრენი დედოფლის ღაროს სპორტულ მოედანზე 15 საათისთვის დაჯდა. მას, როგორც უკვე აღნიშნეთ, სპორტულ მოედანზე ელოდებოდა დედოფლის ღაროს მუნიციპალიტეტის გამგებელი, ასევე საკრებულოს თავმჯდომარე და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზაზა კედელაშვილი. ასევე პარლამენტის თავმჯდომარეს თან ახლდა პარლამენტის ფოტოგრაფი, რომელიც შეხვედრებს იღებდა, ასევე ის ხელმძღვანელობდა შეხვედრებს. კონკრეტულად ეს ადამიანი კონტაქტობდა ჟურნალისტებთან და გვეუბნებოდა, თუ ვინ უნდა ჩაგვეწერა და ვინ რის ფონზე. ჩვენს კითხვაზე იყენებდა თუ ეს იყო თუ არა ეს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. დავით ბაქრაძემ საკმაოდ ირონიულად გვიპასუხა და გვითხრა, რომ ის დღეს დედოფლის ღაროს პარლამენტის თავმჯდომარის რანგში არ სტუმრობდა. ახლა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ეს კომენტარი. არ ვარ როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, მე დღეს წარმოადგენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და ამიტომ ბუნებრივია ჩემი დღევანდელი გადაადგილების მთელ ლოჯისტიკას უზრუნველყოფს პარტია და არა პარლამენტი. ამაში შედის ვერტფრენიც, ამაში შედის ყველაფერი განარჩენი, ამაში შედის საწვავიც კი, რომელსაც მანქანა იყენებს. როდესაც მე ვარ პარტიის წარმომადგენელი და ყველა ასეთ შეხვედრაზე მე ვარ პარტიის წარმომადგენელი, მთელ ლოჯისტიკას ისევე მეორე უზრუნველყოფს პარტია და არა პარლამენტი. რაც შეეხება პარლამენტის ფოტოგრაფს, სახელმწიფო მოხელეს ეგზალება პარტიულ საქმიანობაში მონაწილეობა სამუშაო საათებში. ადამიანი, რომელიც არის არასამუშაო საათებში ან შვებულებაში, და სხვათა შორის შვებულებაშია, შეგიძლიათ გადაამოწმოთ, მას აქვს ამის უფლება და საშუალება, რომ ასეთ შეხვედრებში მონაწილეობა მიიღოს. დავით ბაქრაძე თავდაპირველად დედოფლის ღაროს მუნიციპალიტეტში ახლად გახსნილ მექანიზაციის ცენტრს ესტუმრა, სადაც მან დაათვარიელა ტექნიკა, გაესაუბრა თანამშრომლებს, რის შემდეგაც მან თანამშრომლებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზაზა კედელაშვილი წარუდგინა. ახლა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის კომენტარით. მე კარგად ვიცი დედოფლის ღაროს პრობლემები. მე ჩავერთვი დღეიდან დედოფლის ღაროს პრობლემებში და ყველა იმ სიკეთეს, რასაც ჩვენ ქვეყანაში არის, მოვიტან დედოფლის ღაროს და ყველა თითოეულ დედოფლის ღაროს ოჯახს. და მე 4 წლის განმავლობაში ვესწრებ, თუ რა თქმა უნდა, ხალხი ნდობას განაცხადებს. ძალიან ბევრი სასიკეთო საქმეა ბეთონი. გავრცელდა ინფორმაცია, რომ დავით ბაქრაძეს დღეს ზაზა კედელაშვილი გამგეობის დედოფლის ღაროს მუნიციპალიტეტის გამგეობის მიმდებარე ტერიტორიაზე 18 საათისთვის ადგილობრივებისთვისაც უნდა წარედგინა. თუმცა ახლა ჩვენ ვიმყოფებით ზუსტად იმ ადგილას, აქ არავინ არ იმყოფება. გავრცელებული ინფორმაციის თანახმად ზაზა კედელაშვილი ახლა დედოფლის ღაროს ერთ-ერთ სოფელში, სოფელ სამრეკლოში უკახდება მოსახლეობას, თუმცა ასევე გავრცელდა ინფორმაცია, რომ ამ შეხვედრაზე არ იმყოფება დავით ბაქრაძე. ჩვენ გადავა მოწმეთ და მისი ბეთფრენი დედოფლის ღაროს სპორტულ მოედანზეც აღარ არის. დავით ბაქრაძემ უკვე დატოვა დედოფლის ღარო, თუმცა შეხვედრა არის გასაიდუმლოებული და მინდა აღნიშნო, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატების მოსახლეობასთან შეხვედრა ყოველთვის ჩვენთვის არის გასაიდუმლოებული. სოფო, დიდი მადლობა. დედოფლის ღაროდან მადონა ბატიაშვილი საუბრობდა.